აი ახლა კი ნამდვილად დილამშვიდობისა შეიძლება კეთი დილამშვიდობისა პირველ რიგში მადლობა რომ ხარ ჩვენთან ბარაკაც და ფინანსური კეთილდღეობა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საქმეები დაგაკისეთ თან კულინარია თან საუბარი თან კულინარია არის ძალიან ისეთი თემა ჩინური სასაუბრო ცოტა უკეთესად ვიცი მოკლედ და ძალიან დიდი მნიშვნელოვანი როლი აქვს ამ შემთხვევაში ლიკას იმიტომ რომ პლანეტა იუპიტერი იცით როგორია რას აკეთებს საერთოდ აი ხო ჯერ ერთი ყველაზე დიდია პლანეტა იუპიტერი. ხო და ნახე, ანუ რა მნიშვნელოვანი როლი აქვს. დედამიწის დამცავ ფარს ეძახიან. იმიტომ რომ ესეთ ფარს წარმოქმნის, რომლის გამოც ფაქტიურად მეტეორები ხშირად არ გვეცემა და ეს უცხო ციური სხეულები ანუ არ შემოდიან, არ მტრობენ, ეს არის იუპიტერის დამსახურება და აი ესეთი დამსახურება ექნება დღეს ლიკას, რომ მე რაღაცები არ ამიფიქრდეს და დამიცავთ ამ ყველაფრისგან, კი ბატონო. კი ბატონო. ლიკას სულ გვიცავს ამბებისგან სამზარეულოში, მეც არაერთხელ გადამარჩინა აქ. მე უბრალოდ კეთის მრჩევებს და დავალებებს მიუყვები დღეს სამზარეულოში. პირველ ეტაპზე ვიცი რომ უნდა მოვხარშოთ კვერცხი. კვერცხი უნდა მოვხარშოთ. არა, ბოლომდე უნდა მოვუყვეთ ჩვენ ყველაფერს მაყურებელს გავუზიარებ და მეც ბოლომდე მიუყვები და ასევე გვაქვს ვაშლი, ხო? ვაშლი გავამზადეთ, აი ამის შესახებ ვაშლი გავამზადეთ. სამ სხვადასხვა კერძს ვამზადებთ დღეს, ეს იქნება ვაშლი. ვაშლის დესერტი, კვერცხი, ფარშირებული კვერცხი. კი ბატონო. საერთოდ ჩემი რეცეპტია არ არსებობს ეგეთი რაღაც მე მოვიგონი ასე ვთქვათ, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე თქვენი რეცეპტი ფინანსური ყავა. ფინანსური რამეთასაც როგორც მივხვდი, მოდი ფინანსური ყავით დავიწყოთ რა. გარდა იმისა რომ ხო ვამზადებთ ამ პროდუქტებს, ამ თითოეულ ინგრედიენტს, ასე ვთქვათ, პროდუქტს აქვს თავისი კონკრეტული დანიშნულება და ახლა. კარგი სეზონზე და ამ პერიოდში. მოდი ახლა მაშინ სამ განსხვავებულ ამბავს გვთავაზობ დღეს. რომელი რას გულისხმობს? ხო, ყავა მოვიტოვოთ ბოლოსკენ. ფინანსური ყავა და მედისე ჟღერს რაღაც დაირად. მე დაველოდებოდი. მე დაველოდი. სხვათა შორის უჩაბათობით თურმე ხვალისთვის უნდა მოვემზადოთ. სხვათა შორის ისეთ რომ დააკვირდეთ, არ გაგჩენიათ კითხვა, რომ რატო არის, რომ ზოგიერთი ადამიანი მარტო იღბალია, რომ ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში რაღაცა ფული ასოცირდება, რაღაცა უნდა იწვალონ, რაღაც წელში გაწყდნენ, უნდა აუცილებლად ბევრი შრომონ და ზოგიერთი ადამიანისთვის ციფერბლადზე ისრების მოძრაობასთან ერთად შემოდის უბრალოდ ფული და არის დამსახურება ეს ხო და არასდროს მიფიქრია, იმიტომ რომ ვიღაც მართლა იზიდავს ამ ენერგეტიკას და ვიღაცისთვის ძალიან რთულად მოსაპოვებელია და როგორ ხდება ეს? აი, მაგაზე ვისაუბრეთ უკვე ასტროლოგიური თვალსაზრისით როგორ არის არ ვიცი, მაგრამ მე ერთი რა ვიცი, რომ არასოდეს ამ სიტყვას გამოვიღე, არ უნდა იწუწუნო ფულთან დაკავშირებით. საერთოდ წუწუნო ძალიან ცუდი რამეა. არასდროს არ უნდა იყო უმადური რაღაცებთან დაკავშირებით. არასდროს არ უნდა იყო უკმაყოფილო, იმიტომ რომ ყოველ ნაბიჯში, აი რაღაც წარუმატებლობაშიც კი შეიძლება რაღაც წარმატების მარცვალე იყოს და ამასთან დაკავშირებით ძალიან მარტივი არის ხოლმე, რომ ერთი რამე თუ არ დააფასე რომელ საფეხურზე დგახარ, ხო, აი 10 კიბე რო ავიღო, თუ არ შეიგრძენი, თუ არ იქნები მადლობელი, რომ ახლა ხარ მეოთხე საფეხურზე, აი მე-1000-ზე როგორ მოხვდები, ხო? აი ეს არის მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ამ ცხოვრებაში. ვიჯდეთ და ვიტიროთ იმაზე, რომ რაღაცა მე-1000-ზე რატომ არ ვარ, ხო? აი ეს უკვე უკან მიგვაქანებს ასე მგონია, მაგრამ ასტროლოგიურად უფრო საინტერესო იქნება ამ ყველაფერს ახსნა გამარჯვება. საიდან დავიწყოთ ცოტა თქვენ მომეცით საიდანაც აი ვაშლს უყურებ ახლა თვალწინ მიდგას ეს სამი კვერცხის მოხარშოც დავიწყეთ. კვერცხის მოხარშოც დავიწყეთ, კვერცხის თემა ცალკე. თან ახლა მოხარშული კვერცხი ყველას გვაქვს ოჯახში და იმიტომ აქტუალური არის, ხო, საღდგომოდ, თუმცა აღდგომამდე ნახეთ მნიშვნელოვანი რა არის. ქრისტიანული დღესასწაულები რაც გვაქვს ხოლმე ყოველთვის ძველი, უფრო ძველ ისტორიას რო გადავხედოთ ხოლმე, ეს სიმბოლიზმი უკავშირდება წარმართულ რაღაც დღეებს, ანუ საერთო სიმბოლიკა მაინც არის ხოლმე და ძალიან ქრისტიანული ახლა საღდგომო კვერცხის მნიშვნელობა ალბათ ყველამ ვიცით, ხო? მით უმეტეს საქართველოში მართლმადიდებლები ვართ, ქრისტიანები უმეტესობა. და ნახეთ
ზოგადად კვერცხის სიმბოლიკა ამ პერიოდში გაზაფხულის დაბადებას უკავშირდება ყოველთვის და აი 20 მარტი, 20, 21, 22 მარტს უწევს ხოლმე წელს 20 მარტს მოუწია, არის ესეთი ანგლოსაქსონ კულტურაში, აი კელტურ სამყაროში ზეიმობენ ხოლმე ესეთი ოსტარა, გაგიგიათ ალბათ ხო? ეს ქალღმერთი არის, გაზაფხულის ქალღმერთი არის, რომელსაც თავის ატრიბუტი აქვს სადღესასწაულო კვერცხი. და ეს კვერცხი ფაქტიურად არის სიმბოლო რა ტრადიციაშიც, რა სიმბოლიზმსაც არ უნდა გადახედოთ, ყველგან ნახავთ, რომ კვერცხი არის, სულ მახსენდება ხოლმე სალვადორ დალის კვერცხი თუ გახსოვთ. კვერცხი არის რეალურად სამყარო. კვერცხი არის რეალურად დაბადება და აი ზუსტად ეს ნაჭუჭის გატეხვა არის აი ის დაბადება, რომელ ციკლსაც ჩვენ გავდივართ ხოლმე. დაბადებიდან სიკვდილამდე, ასე ვთქვათ, გარდაცვალებამდე უფრო სწორი იქნებოდა. ამიტომ კვერცხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტი და სიმბოლო და კვერცხი, ფარშირებული კვერცხი დღეს არ იქნება მხოლოდ, ასე ვთქვათ, მირთმევის მიზეზი. ეს იქნება რეალურად ამ კვერცხში ჩვენ უნდა მოვახდინოთ ჩვენი სურვილების და მიზნების დათესვა, რომ რეალიზდეს ეს ყველაფერი. აი მაგას უკვე რო გამზადდება ეტაპობრივად ვიტყვი, მაგრამ ეხლა რახან ვაშლი. მზადების პროცესში არ გჭირდება არაფერი. და ვაშლის სიმბოლიკაზეც ვაშლით დავიწყოთ ეხლა. მოკლედ, ვაშლი ბევრ კულტურაში, ეხლა ნახედავთ ვაშლი უბრალოდ დავჭერით და ამოვიღეთ გული და შიგნი თაფლი წაუსვით ანუ კიდეებზე, ხო? ძალიან ბევრ კულტურაში ზოგადად ვაშლის სიმბოლიკა ეს არის სიცოცხლე, აღორძინება, სილამაზე და ჯანმრთელობა და ეხლა ძალიან კარგი პრაქტიკული ესეთი რიტუალი შეუძლიათ გააკეთონ ჩვენმა მსმენელებმა. ვაშლს აქვს მნიშვნელობა მწვანე იქნება წითელი. ამ კონკრეტული შემთხვევისთვის გემოვნებითი კუთხით აქვს, მაგრამ ისე ზოგადად ნებისმიერით შეუძლიათ გააკეთონ, ვიღაცა შეიძლება მოტკბო ვაშლი მოწონდეს. ნახეთ, ვაშლის ხესთან ეხლა მით უმეტეს ყველაფერი ყვავის უკვე ხო უნდა გადავიღოთ ფოტო. გორში უნდა წავიდეთ და გადავიღოთ ვაშლების ბაღში ფოტო. შვენიერი გადასარევი და ეს აყვავებული ხის ფონზე გადავიღებთ ფოტოს. ეს ფოტო ჩვენ შეგვიძლია ვაქციოთ ჩვენი ჯანმრთელობის და სილამაზის მთილისმად. ეს ფოტო მე უნდა გავამჟღავნოთ და დავკიდოთ ყველაზე დიდ ოთახში უკიდურეს აღმოსავლეთ მხარეს. ეს იქნება ხესთან გადაღებული. ყვავილებთან. გაყვავებულ ხესთან მაგრამ. ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვაშლი, ესე იგი, თაფლი წაუშვით მხოლოდ. არის სხვადასხვა ინტერპრეტაციები, მაგრამ ამჯერად ყველაზე მარტივი უნდა გავაკეთოთ. ეხლა აილიკა დამეხმარა და სულგუნი დავჭერით, ესე კუბიკებად და მოვათავსებთ ამ ვაშლში ამ სულგუნს. საინტერესო. აი ეს კომბინაცია პირველად ნახეთ უბრალოდ დარიჩინი ბოლოს უნდა. დარიჩინი ბოლოს ვისურდა. უკვე რო გამოცხებაში. კი, ბოლოს დავახუროთ, ახლა შეიძლება არ დაეხუროს უბრალოდ. კი, მე ჩადნება და შემდეგ ეს რომ ცოდნა და ზესტაფონში ვიყავი გულში, გადავიღებდი ეზოში, მაგრამ შვენიერი ვაშლის ხე აყვავებული. კი ბატონო, მაგრამ მერეც მოასწრა დარწმუნებული. ეთერის მერე გაიქეცი და სურათ გამიგზავნონ და მე ხელოვნური ინტელექტი გაგაერთიანებ. ხა, ისა დღეობით არის მაგის საშუალება. ეს კეთი რაიმე ასტროლოგიური კონკრეტული ინგრედიენტების ნაზავია თუ რაიმე არსებობს მსგავსი, აი მე მაგალითად ვაშლის და სულგუნის აი ყველის კომბინაციას პირველად ვხედავ კულტურულად. ეს არის, არა, ეს ჩვეულებრივი კულინარიული ასე ვთქვათ, ვისაც უყვარს ეს ცოტა ეგზოტიკური კერძები, მომჟაოს და ყველის და თაფლის თემაში ძალიან კარგი გემოები ჩნდება და ვისაც აი გემოები უყვარს, ძალიან ისეთია საინტერესოა კი. ამ კუთხით ვაშლის სიმბოლიკაზე გითხარით, თაფლი არის ერთ-ერთი ოკულტურ ტრადიციებში, თაფლი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ინსტრუმენტი, რომელიც სასიყვარულო მაგიაში გამოიყენება, სხვა ადამიანების შესარიგებლად არის ესეთი რიტუალი, მაგალითად ვაშლს შუაზე ჭრიან. ჩვეულებრივ ვაშლს ოღონ არა მოხარშულს და არა შემწვარს, შუაზე ჭრიან და აი მაგალითად თუ ვიღაცასთან ვიკამათეთ, ან ვიჩხუბეთ, ეს არ არის რაღაცა ისეთი რიტუალი, ასე ვთქვათ, რომ შეგვეშინდეს. ესე მიადებდნენ ხოლმე, აი ახალშეუღლებული წყვილი მაგალითად რომ იკამათებდა რაღაცაზე, მიადებდნენ ხოლმე და ესე ამბობდნენ, რომ როგორც ეს თაფლი შეაკავშირებს, ისე შეკავშირდნენ ესენი, ისე დაალაგდეს მათი ურთიერთობა, აქ ჩვენი სიტყვებითაც შეგვეძლია და მერე უკვე ამ ვაშლს ეს თაფლი
თაფლი, ხო, წებოს ფუნქციაც აქვს ფაქტიურად. იმიტომ რომ ეს არის მაგნეტიზმი, ეს არის შარმი, ეს არის ძალიან ისეთი მაგიური ატრიბუტია რა რეალურად თაფლი. ვიცით ხო, პირამიდებიც, ანუ გარკვეულ ტრადიციებში ვიცით რომ ეგვიპტეში მაგალითად ძალიან მუმიფიცირებაც ხდებოდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინგრედიენტი იყო თაფლი. ხო და აკავშირებს მოკლედ მათ სამუდამო თვეუბნებით და მე ამბავს მოვათავსებთ თლიანად დევს და მეორე დღეს მივირთმევთ ამას თლიანად და გარკვეული შედეგებიც მალე დაიდებაო როგორც გეუბნებიან. ხო, ეს რაც შეეხება ეხლა დებთ ღუმელშია. მათი შერიგების გზებით ვიცით? უბრალოდ ცოტა დარბილდება რა. იცი რა, აი მიკროტალღოვანი ღუმელი ვისაც აქვს, შეუძლიათ 5 წუთის განმავლობაში დაახლოებით 180 გრადუს ტემპერატურაზე, რომ მაინც სიხრაშუნა შეინარჩუნოს. ფაფასავით არ უნდა გახდეს. აქვე მინდა რომ გაჩვენოთ როგორი ესეთი კვასკვასა ვაშლი გვაქვს დღეს და ტრადიციულად ჩვენ სამზარეულოს რა თქმა უნდა ამარაგებს გუდვილი და გუდვილში ყოველდღიურად შეხვდებით ახალ ხილს და ბოსტნეულს, რომელიც ლაბორატორიულად არის შემოწმებული უშუალოდ გუდვილის ლაბორატორიაში და მხოლოდ შემდეგ ხდება დახლებზე. დიახაც. ისე ასტროლოგიასაც ვეხებით და თან კულინარიას ყველაფერი ერთ-ერთ კომბინაციაში და ყველაზე გურმანი ზოდიაქოები შეგვიძლია რომ ცალსახად ყურო და კირჩხიბი, ნუ მე კირჩხიბის გაზდიული ვარ თან და ვიძახი ხოლმე რა სამზარეულოდან არ უნდა გამოუშვა ხო ეს ადამიანი თქვა. ხო და ყუროები და კერჩხები არიან ხელეწიფებად ეს კერძები გამოსდის. იმიტომ რომ კერჩხები თან თვითონ ოჯახური ტრადიციების ოჯახის სიმბოლოა თვითონ კერჩხები და ფანტასტიკურად ტიპიურ კერჩხებს ძალიან კარგად გამოსდის და კარგი გურმანები არიან ყუროებიც და კერჩხებებიც. ნუ თუ ორივეს გავლენა აქვს ხო საერთოდ. თქვენ გააქვთ გავლენა კერჩხების? არა, მე მგონი არა მაქვს. არც ყუროსი. არა. იქუნა მორიელია, მაგრამ არაჩვეულებრივად ამზადებს. არა, ლიკას ძალიან ეტყობა სხვათა შორის სასტორის გავლენა, იმიტომ რომ ვიზუალურადაც და ისედაც ესთეტია. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალწულის. კი ბატონო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სასტორის თემა იგრძნობა ყოველ შემთხვევაში, რაც ვნახე. ჩვენ მორიელები ვართ. ხო. ახლა კეთილ დავიწყებ მე მოსამზადის უკვე კვერცხის მოსამზადებლად და აქ ჭირდება ხახვი, ხო? ხახვსაც აქვს რაღაც თავარი ხახვი ერთ-ერთი ნიორი და ხახვი ოკულტურულ ტრადიციაში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი დამცავია და პლუს კიდე აიურვედას თუ გადავხედავთ ცუდი თვალისგან, კი, მაგაზე კიდე შევეხები მაგას მაგ თემას კიდე. და მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით კიდე რომ აი აიურვედას რო გადავხედოთ ეს ჯანმრთელობის კუთხით, იქ როგორც საკვებად კი არ იყენებენ, იქ როგორც წამალი ასე იყენებენ ხახვსაც და ნიორსაც ამ შემთხვევაში. თუმცა ის რომ ჩვენ ყოველდღიურობაში ხა უბრალოდ ძირითადად მაინც ხახვს ყველა კერძში ვიყენებთ. ესეც მუშაობს ამ შემთხვევაში თუ აი რაღაცნაირად ეს მომზადებულად უნდა დავფიქრდეთ და დაფიქრებულად მოვამზადოთ. დაფიქრებულად ჯობია, კი. დაფიქრებულად ჯობია ამ შემთხვევაში. როგორც მივხვდი მზადების პარალელურად მნიშვნელოვანია რომ ეს ჩვენი სურვილები, ფიქრები, აუცილებლად და ეხლა რა არის მნიშვნელოვანი კიდე მაგას შევეხებ. ეს გარკვეული კოდის ჩადება ყოველდღიურობაში. სამზარეულოში არ უშვებდნენ ისეთ ადამიანს ძველად, რომელიც სუთხასიათზე იყო. განსაკუთრებით ქალს. და განსაკუთრებით კიდე რატომ იყვნენ ყველაზე ერთგულები და სანდოპირები, ვინც სამზარეულოში, აი მე სამეფო კარზე მაგალითად რატო იყო? იმიტომ რომ ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ეკისრებოდათ მათ, ხო? შესაბამისად, უბრალოდ რა თქმა უნდა, მაინც მათასინჯებდნენ და ენერგეტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე მასინჯებე. აი, ამაშია საქმე. ახლა გავიგე რატომ მასინჯებთ ხოლმე პირველი მე. ხომ კარგია, მე იმუნიტეტი გამოგიმუშავდება და მე რაც არ უნდა იყოს აღარაფერი. კეთი, ვერაფერი ვერ დამაკლეს, მაინც. რა არ გამასინჯეს. ხო. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ენერგეტიკას და ნახეთ განსაკუთრებით სითხეებს, იმიტომ რომ სითხე არის, ვიცით ხო, ეს არ არის რაღაცა ჯადოსნური თემა, ეს არის სამეცნიერო თემა უკვე ლამის, რომ სითხეები, წყალი არის ენერგოინფორმაციის გადაცემის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება, ხო და განსაკუთრებით წყალთან, როდესაც ყავასთან, ჩაისთან და სითხეებთან, როდესაც გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაში ძალიან ფრთხილი უნდა ვიყოთ და ძალიან ეკოლოგიურები და მოზომილები ჩვენ აზრებთან, ფიქრებთან, სურვილებთან და სიტყვებთან.
იგივე დატვირთვა აქვს სხვათა შორის სადღეგრძელოს. რატო სვამენ სადღეგრძელოს, რატო ამბობენ მაინც და მაინც. ანუ ვერბალური მაგია ამ შემთხვევაში სუფრასთან და კულინარიასთან ძალიან მეგობრობს. კარგი, ჩვენ დრო გვექნება ძალიან ბევრი ყველაფერზე დეტალურად სასაუბროთ, ფარშირებულ კვერცხზეც, ჯადოსნურ ყავაზეც და რა ვიცი. განსაკუთრებით იმდენი კითხვა გვაქვს, ხო, ფინანსური ყავა. აი, ერთი სული მაქვს, როდის დადგება ამ ჯადოსნური ყავის დაგემოვნების მომენტი და აი უნდა ავიხედო ზემოთ ცალში. ხო და თქვენს თუ გაქვთ ერთი სული, დაგველოდეთ, იმიტომ რომ ქეთიოდიშელი ძალიან მალე გათქვამს ამ საიდუმლოს. რეკლამის შემდეგ ესე იგი კურიერის დრო დგება ჩვენს ეთერში, გავიგებთ დღის მნიშვნელოვან სიახლეებს და სხვა საინტერესო თემებიც გელოდება. ცვლილებები, რომელიც გაზაფხულის დადგომასთან ერთად გვინდება და აი როგორ უნდა გადავდგათ სწორი ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს ცვლილებები განვახორციელოთ, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ. დროებით. ესეც ასე, აბაკეთი, რა ეტაპზე ვართ ფილმშვიდობის? ესე იგი, პირველი დესერტი მივიღეთ, ვაშლის დესერტი. ეხლა დამასრულებელი აკორდები გვაქვს ამ ყველს, რომელიც დაიბრაცა მშვენივრად, პატარა ნუშის და კაკლის ესეთ ეს უბრალოდ კულინარიული თავსებადობაა თუ ასტროლოგიურადაც აქვს? როგორც უკვე აღნიშნე, კულინარიული თავსებადობა არის, თუმცა ის იდეა, რომ სატენი ზოგადად არის ის, რომ ჩვენ აზრს ვდებთ. მით უმეტეს ვთქვით, რომ ჯანმრთელობის სილამაზის და ამის სიმბოლოა, ხო? ვაშლი. შესაბამისად, აი ამ შეგრძნებით და ამ იდეით უნდა გავაჯეროთ აზრის ძალით, ვერბალური მაგიით და მივირთვათ მერე. აუცილებლად დარწმუნებული ვარ თქვენც დააგემოვნებთ და ძალიან მოგეწონებათ მერე. მივუახლოვდით კვერცხის გარჩევა და თან გული ცალკე უნდა ამოვიღოთ და კვერცხის შუაში გავჭრაკეთი, ხო? ალბათ სწორედ გავჭრათ, კი. და აქვე მინდა გაჩვენოთ, რომ ესეთი დღეს ჩვენ სამზარეულოში ისევე როგორც ტრადიციულად ყოველთვის გვაქვს რა კარგიას კვერცხი, ეს არის გუდვილის წარმოება, არის მრავალფეროვანი ასორტიმენტი ამ ბრენდში, ბრინჯით დაწყებული, არ ვიცი, მარილით დამთავრებული, კინოა, მოკლედ სხვადასხვა ბურღულეული და აქაც არის ჩვენს დახლებზეც არის წარმოდგენილი და ყოველთვის არის ჩვენს სხვადასხვა რეცეპტებშიც გამოყენებული. და ისევე როგორც დღეს. კეთი, თან ამავდროულად ჩვენ ახლა მოვისმინეთ ერთი კვირის ამინდის პროგნოზი გარემოს ეროვნული სააგენტოდან და აქვე ასტროლოგიურ პროგნოზსაც დიდი სიამოვნებით მოვისმენდით. მთელი კვირის. თვითონ იქნება აქ მაინც გაგახაროთ რა ვიცი. თან საქმე და თან მეორე საქმეც. ეხლა დარიჩინი მოვაფრქვიე, იმიტომ რომ დარიჩინი არის ერთ-ერთი ძალიან ისეთი მაგიური ატრიბუტი ასევე. აი არომათერაპია, არომატები ზოგადად ძალიან მიყვარს და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი αφროდიზიაკია დარიჩინი, რომელიც ძალიან ბევრი სუნამოს ფუძეში გამოიყენება სხვათა შორის. ადამიანის განწყობას აუმჯობესებს. საერთოდ ძველ ეგვიპტეში თვლიდნენ, რომ აი მუმიფიცირების დროს იყენებდნენ და დარიჩინს და თვლიდნენ, რომ სიცოცხლეს ახანგრძლივებს და მიუხედავად იმისა, რომ ფარაონი უკვე და გარდა ამისა, მაგიური თვისებები მისი ცნობილია, განსაკუთრებით სასიყვარულო მაგიაში, ხო? აი მაგალითად, წყვილებს ურჩევენ ხოლმე, რომ ბალიშის ქვეშ ეს დარიჩინის ერთი ღერი მოათავსონ ხოლმე და ესეთი გრძნობებს ამძაფრებს, როგორც ამბობენ. მოკლედ, არომათერაპია ძალიან საინტერესო თემა არის. ნუ ის რომ პიკანტურობას მატებს თვითონ გემოებს და არაჩვეულებრივ გემოზე გადაყავს კიდე სხვა თემა. სხვათა შორის ფინანსებისთვის ძალიან კარგია ასევე, ფინანსურ ძირითად ნაწილზე კი გადავალთ, მაგრამ მაინც. ხო და ეხლა რაც შეეხება ასტროლოგიურ დავიწყოთ, იმიტომ რომ დროც ცოტა გვაქვს. კი ბატონო. 17-ში, დღეს 15-ია, 17-ში გვაქვს ახალმთვარეობა. ეს ახალმთვარეობა სხვა ახალმთვარეობებისგან განსხვავებულია იმით, რომ ნუ წელიწადში კი გვაქვს ხოლმე ერთი ესეთი ახალმთვარეობა ვერძი ზოდიაქოს ნიშანში, მაგრამ ნახეთ განსხვავებულია იმით, რომ 7 ციური სხეული ერთ ადგილას წელს არ ყოფ, წელს კი არა, კაი ხანი არ ყოფილა რეალურად. მზე, მთვარე, მარსი, მერკური, ქირონი, ეს შეჯგუფებულად სატურნი და ნეპტუნი, ანუ შეჯგუფებულად ყველა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, მით უმეტეს ახალმთვარეობის მმართველი გამოდის, რომ ვერძია და აი ამ უახლოს პერიოდში ჯერ კიდევ
და 17-ის მერეც კიდე გარკვეული პერიოდი ძალიან აქტუალურია უძილობა, აგზნებადობა, გაღიზიანება, იმიტომ რომ ეს არის ვერძის სახასიათო. თუმცა ძალიან კარგია სხვადასხვა აქტივობებისთვის, თქვათ, აღვნიშნოთ აუცილებლად აქტიურობისთვის ზოგადად აუცილებლად როგორც გადამეტება პრობლემა, ასევე არის პრობლემა ის, რომ არაფერი არ ვაკეთოთ. შესაბამისად აუცილებლად აქტივობა. ეხლა დავიწყოთ მივყვეთ ხო ძალიან მნიშვნელოვანი დღე გვაქვს. ინდურ ტრადიციებში ეს არის სამყაროს დაბადების დღე. 19 რიცხვი. შესაბამისად, აი 19-ის მერე უკვე ამინდსაც რო შევატყოთ, წესით უნდა შეიცვალოს. და 19 რიცხვში ყველას ურჩევდი, რომ რაღაცა ახალი იყიდონ, რაღაცა ახალი ნაბიჯი გადადგან, რაღაც ახალი დაგეგმონ. 19 რიცხვი ამისთვის უნდა გამოვიყენოთ. ეხლა რაც შეეხება თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს. დავიწყოთ ის, რომ ფავორიტები არიან, რა თქმა უნდა, ცეცხლოვანი და ჰაერის სტიქის წარმომადგენლები, რომელსაც მიეკუთვნება ვერძი, ლომი, შვილდოსანი, ჰაერის სტიქიას მიეკუთვნება ტყუპები, სასწორი, მერწყული, უბრალოდ დავამატებდი ერთს, რომ პრობლემა არის გადამეტება. და აქ ცოტა ჩარჩოები. ამჯერად ავწდი. ვერ ვიტყოდი, რაღაცებში მშვენიერი შეიძლება იყოს. ვერძებისთვის, ფავორიტები, რა თქმა უნდა, ახალმთვარეობა ვერძის ზოდიაქოს ნიშანშია და ყველაფერი შეიძლება ძალიან კარგად წარიმართოს. ნებისმიერი პირად სასიყვარულო, კარიერული, ფინანსური, ნებისმიერ ასპარეზზე უბრალოდ ფრთხილად იყვნენ, ზედმეტად არ გადაიწვან, მაგალითად იგივე ფრთხილად იყვნენ ცეცხლსასროლი იარაღებთან, განსაკუთრებით ვერძები ზოგადად პერიოდიც ისეთია, ურჩევდი, რომ სიცხეები შეიძლება ბევრგან იყოს ახლა და აი ეს მცხუნვარემზისგან შეიძლება გარკვეული პრობლემები წარმოიქმნას, ხო ჯანმრთელობას უნდა გაუფრთხილდეთ, ცეცხლსასროლი იარაღთან დაკავშირებით ეს ყველას და განსაკუთრებით ვერძებს მოკლედ. კუროს ზოდიაქოს ნიშნისთვის არის ახლა ერთგვარი მედიტატიური პერიოდი, უკეთესი პერიოდი მალე დადგება მათთვის, უკვე რამდენიმე დღეში ფაქტიურად 21-დან უკვე საერთოდ ჰავა იცვლება, კუროს ზოდიაქოს ნიშანში გადადის მზეც და მე უფრო განწყობაც ეს ცეცხლოვანებაც ცოტა ჩაცხრება, გადაივლის, რამდენიმე დღე გადარჩა ფაქტიურად და კურვებისთვის გაცილებით უკეთესი პერიოდი დაიწყება, მოკლედ თვის ბოლოდან უკვე კარგად დაეტყობა. ეხლა კარგი არის, არ აყვნენ მითქმა-მოთქმა, შეიძლება ჭორების ობიექტებიც იყვნენ და ემიგრაციასთან, არა, კურვები. ემიგრაციასთან დაკავშირებული საკითხები ასევე შეიძლება იყოს აქტუალური. ტყუპებისთვის არის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად ფრთების შესხმის პერიოდი, გარკვეული სოციალური აქტივობის, სოციალური ღონისძიებების პერიოდი, შარმი მატულობს, მიზიდულობა მატულობს ამ პერიოდში ტყუპების და ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება იქროლონ ტყუპებმა, იმიტომ რომ ჰაერის სტიქი არის, თუმცა მასაც ურჩევდი ერთი ნაკლოვანება აქ ისევე როგორც ყველა ნიშანს, შეიძლება ბევრი საქმე წამოიწყოს და უბრალოდ ბოლომდე რესურსი არ იყოს მერე რომ მიიყვანოს. კირჩხიბისთვის აქტუალური თემები არის კარიერა, საქმე, საოჯახო თემები შეიძლება იყოს პრიორიტეტული სტატუსთან დაკავშირებული. აი, თქვენ შეიძლება თქვენი ავტორიტეტი და სტატუსი წამოწიოს სამყაროს წინა პლანზე. ამიტომ მნიშვნელოვანი ნამდვილად არის მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ცხელგულზე არ მიიღოთ ნეგატიური გადაწყვეტილებები ოჯახის წევრებთან დაკავშირებით, მაგალითად სტატუსთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ლომისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, ეს არის თავგადასავლების, უცხოეთში მოგზაურობის, უცხოეთთან ზოგადად, კანონთან, იურისპრუდენციასთან შეიძლება მნიშვნელოვანი რაღაც საკითხები ზუსტად ახლა დაალაგოს ბევრმა ლომმა და პრინციპში ბევრი მიმართულებით შეუძლიათ ლომებსაც რომ იქროლონ. გადავედით ქალწულებზე, ქალწულებისთვის არის კრიზისულ პერიოდს ვერ ვიტყვი, უფრო დავარქმევდი, ისეთი ნაბიჯები შეიძლება ქალწულებმა საპასუხისმგებლო გადადგან, რითიც შეიძლება ის თავის ციკლი დაასრულონ უკვე გარკვეული სირთულეების და პრობლემების. განსაკუთრებით ქალწულებს მივაქცევდი ყურადღებას მათ ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობის მდგომარეობას, იმიტომ რომ აქ კარგი შედეგები შეიძლება დადონ და დაიწყონ ამ კუთხით მუშაობა საკუთარ თავზე. სასწორები არიან ასევე ვერძებთან ერთად ერთ-ერთი ფავორიტები და მინდა აღვნიშნო, რომ სატურნი ეს კოსმიური მასწავლებელი, რადგან ვერძების და სასწორების ღერძზე გადავიდა, გარკვეული ვერძ სასწორებისთვის, რომლებიც დასაწყის პერიოდში არიან დაბადებული, შეიძლება სირთულეებსაც უკავშირდებოდეს, ამიტომ მივაქციოთ ყურადღება, თუმცა ეს სირთულეები უფრო მეტად მოსალოდნელი არის პირად სასიყვარულო თემაში, პარტნიორულ თემაში, ამიტომ აი ლუპით იყვნენ დაკვირვებულები, მოკლედ ლუპით დააკვირდნენ პარტნიორულ თემებს, რომ ან არ გადაამეტონ, არ გადაამლაშონ და ასე. დაკვირდებით გამადიდებელი შუში. მორიელი. მორიელი. მორიელებისთვის პერიოდი არის
არის უფრო რუტინულია. აი ის საქმეები, რომელიც უკვე წამოწყებული აქვს, ახალმთვარეობა როგორც წესი არის ხოლმე ახალი წამოწყებების პერიოდი, მაგრამ რომელიც წამოწყებული აქვს, აი იქ მოუწევთ რაღაცა ახალი ნაბიჯების გადადგმა პატარ-პატარა ენერგოტონუსს უნდა გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ არ გადაიწვათ აუცილებლად ეს. ჯანმრთელობას ეს იქნება მინერალური ქვები, საკვები, ცოცხალი საკვები თუ სხვა, ეს ენერგოტონუსზე ძალიან კარგად იმოქმედებს და აი მომდევნო პერიოდი მოლაპარაკებისთვის არის ბრწყინვალე და რამდენიმე დღე დარჩა ზურა აქამდე, ფაქტურად თვის ბოლომდე და მე კი. ბრწყინვალე მოლაპარაკებები, პარტნიორობა და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, როცა კუროში გადავა, უკვე მურიელებისთვისაც ეს ზონა, მოლაპარაკებების ზონა ირთვება მოკლედ. მშულდოსნებისთვისაც, როგორც უკვე აღვნიშნე, ბრწყინვალე პერიოდი არის, განსაკუთრებით პირაცა სიყვარულო თემას და ბავშვებს მიაქციან ყურადღება, აქ აქვთ ბონუსები მოკლედ და შემოქმედებითი პოტენციალი ყვავის და ასევე მშულდოსნებს პირველ რიგში ვერძების მერე გავაფრთხილებდი და ურჩევდი, რომ არ გადაამლაშონ, არ გადაამეტონ განსაკუთრებით, ასევე პარტნიორულ თემაში შეიძლება აი ავანტიურებს ქონდეს ადგილი. თხის რქებისთვის საოჯახო თემებია აქტუალური, ოჯახი, რემონტი, ასე შემდეგ, სახლთან დაკავშირებული თემები ეს შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი და შეიძლება ზედმეტად მოიწყინონ, იმიტომ რომ თხის რქის სცენა ეს არის კარიერა. ამიტომ შეიძლება ცოტა მოსაწყენი იყოს, ესეც მალე დასრულდება უკვე, იმიტომ რომ კუროს ნიშაში რო გადავამზე, გაცილებით კომფორტულად იგრძნობს თავს. მერწყულებისთვის არის ასევე ჰაერისტიქიის წარმომადგენელია მშვენიერი პერიოდიო პრინციპში, ვერაფერს დაუწუნებთ. ახალი ნაცნობობა შეიძლება იყოს აქტუალური, პატარ-პატარა საბუთების დალაგება, საბუთებთან დაკავშირებული საქმიანობა მნიშვნელოვანი, პატარ-პატარა მივლინებები, წასვლა, წამოსვლა და სიახლეებით შეიძლება იყოს გაჯერებული. კარგი გაგებით ქაოტური ისეთი პერიოდი არის. და თევზები. თევზებისთვისაც, რა თქმა უნდა, მომდევნო პერიოდი გაცილებით უკვე უკეთესი იქნება, თუმცა ეხლა თევზებს ურჩევდი ფინანსებს და ჯიბეს მიაქციონ ყურადღება, იმიტომ რომ აქ ორი ვარიანტია, ზოგს მით უმეტეს, ნელ-ნელა გადავდივარ ხო მაგლიანდაგზე, მით უმეტეს მეგობრებო და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში თევზებო. მაისში და ივნისში ეს ფაქტიურად პირველად ესე საჯაროდ პირველად ვიძახი, არის 12 წლის განმავლობაში ესეთი ციკლები გვაქვს ხოლმე ერთხელ. და ეხლა ამ 12 წლის განმავლობაში განსაკუთრებით თევზებმა და მე ყველა ზოდიაქოს ნიშანმა, ყველა ადამიანმა მივაქციოთ ყურადღება, რომ ერთკვირიანი დიაპაზონები მაქვს, ოღონდ ეს უნდა გამოვთვალოთ, შეგიძლიათ ჩემგვარძეც ნახოთ ომნიაზე უფრო კონკრეტულად და აი ეს არის ძალიან მომგებიანი პერიოდები და ფინანსურ ოპერაციებს მიაქციონ ყურადღება. მადლობა, კეთი, გავაგრძელებთ ჩვენ ცოტა ხანში და აბა რა ხდება? დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ დაგიბრუნდით ჩვენ სტუმართან, კეთისთან ერთად, რომელიც გვასწავლის საინტერესო კერძებს და როგორია მე ეს ყველაფერი ასტროლოგიასთან მიმართებაში, როგორ მოვიზიდოთ ფინანსები, ყავის მეშვეობით, ახლა სწორედ ამ ეტაპზე ვარ. ესე იგი, სურას ადარდებს კენჭები, მე მადარდებს ფინანსებს. ამიტომ ამ ყავას თავლევ მე, შენ კენჭებზე იზრუნე. თქვენ ამაში დალეთ და მე ამაში დამესხი. მე მგონი რომ მთელი მაგია არის იმაში რა ფორმის რა. სპეციალურად აქვს. კი ბატონო. კვერცხი ხوار დავასრულე. მე კვერცხს დავასრულე. ხო, და ამასობაში ხوار მოგაწოდო ამას. კი, უკვე დავამატოთ წყალი ფაქტიურად. იცი რა, თვალის ზომით დავამატოთ, ორი ჭიქა რო იყოს, იქ ვეღარ დავა. ფინანსები მოზიდოს, კეთი და როგორ ვიზიდავთ ახლა პირდაპირ შევჯამა. ძალიან პრობლემა. ეხლა რა ხდება ნახეთ. ანუ ის ინგრედიენტები რა გვაქვს, ჯერ თქვათ უთხრათ მაყურებელს, სანამ კვერცხის თემას დავასრულებთ. კი ბატონო. ესე იგი, ყავა ჭიქაზე გემოვნებით ზოგს მაგარი უყვარს ზოგს შედარებით ნალექიანი ყავა არის ესე იგი შაქარი გემოვნებით, ოღონდ აუცილებლად უნდა იყოს ამ შემთხვევაში შაქარი, ზოგი უშაქროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა იყოს და დარიჩინი უნდა იყოს კიდე ნუ წვერით ყოველ შემთხვევაში დარიჩინი და რატო დებთ წყლის გარეშეა, რაც თავარია. ანუ რამდენიმე წამი უნდა მოვხალოთ და რატო? იმიტომ რომ დარიჩინი იხსნება ესე ამ მდგომარეობაში სურნელსაც ხო გრძნობთ. გამორიცხულია რო არ იგრძნოთ, ხსნის დარიჩინის ეფექტს ფაქტიურად ეს მოხალვის თემა და მე ნელ-ნელა ვამატებთ წყალს. წყალი დავამატოთ ახლა. სად გვაქვს? აი ეს. პირდაპირ ხო თვალის ზომით დავამატოთ.
ნუ ორი ჭიქა რო გამოვიდეს დაახლოებით ეგ დოზა მაგ გათვალისწინებული. და ნელ-ნელა ეხლა ველოდებით მოდუღებას. ეხლა მნიშვნელოვანი რა არის? ხუთშაბათს კეთდება ძირითადად, მაგრამ შეგვიძლია ხოლმე ნებისმიერ დროს გავაკეთოთ. მაშინ ეხლა დავაცხათ და ხვალ დავლევთ. ოკეი. ეს რას ვაკეთებთ? ანუ როდესაც კაფე წამოვა, კაფს გადმოვიღებთ ჩვეულებრივ, ნუ ტრადიციულად როგორც აკეთება ხოლმე, გადმოვიღებთ ჭიქაში. და მე ველოდებით ადუღებას. ადუღების დროს როგორც კი დავინახავთ, რომ კაფე მოდის, მაშინვე გადმოვიგავთ, მე ადუღებას აღარ ველოდებით და ოდნავ მწიკ მარილს ჩავყრით. და ვერბალური მაგიით ვამყარებ. კი, როგორც ეს დუხსდა კაფდება, ისე დუხსდა გადმოდის, ასე ვთქვათ, ხო, გადმოდის მართლა რეალურად. ისე გადმოდის ჩემს სახლში და ჩემს საფულეში ფული და ფინანსური კეთილდღეობა. ესე იგი, გამოდის, რომ ეს ყავა უნდა გადმოუშვათ. არა, გადმოსვლა არ უნდა, მაგრამ ფაქტიურად ნახე დაიწყო უკვე ნელ-ნელა ამოდის. წერნით რეცეპტი არ ჩაუწერია. ხოდა, ოღონდ ეს არის გამამყარებელი, თორე ძირითადი ეფექტი არის თვითონ აი ამაში მდგომარეობს ამ ინგრედიენტებში და ამ ყველაფერში და დამაგორგვინებელი არის მარილი და მარილზე ეხლა რა მინდა გითხრათ. ინგლისურად ხელფასი როგორ არის იცით? Celery. კი ბატონო, celery ლათინურად sal ნიშნავს მარილს. ძველი რომის ლეგიონერები ერთ-ერთი ვერსიით ხელფას იღებდნენ მარილის სახით, იმდენად ზვირებდნენ. შესაბამისად, მარილი არა მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობის, ანუ ფინანსების სიმბოლოა იმის მერე, იმიტომ რომ გარკვეულ ტრადიციებში ისედაც რომ გადაავლოთ თვალი ისტორიულ წყაროებს, საკმაოდ ზვირად ფასობდა, ხო, დარიჩინიც მარილიც. ასე მგონია ოქროს ადნով. კი ბატონო, გარდა ამისა, ესე იგი, როგორც თქვით, მნიშვნელოვანი არის იმით, რომ მარილი არის, ძველ ფილმებში ხო გინახავთ, რომ მარილით ესე წრეს აკეთებენ ხოლმე. მარილი არის უნიკალური ჯადოსნური ინსტრუმენტი, ის არის დაცვის და წმენდის სიმბოლო. შესაბამისად, ჩვენ ამით არა მხოლოდ ფინანსურ ბლოკების განთავისუფლდებით, არამედ ფინანსებსაც ვიზიდავთ. მიხვდით? ამიტომ ერთი მწიკვე მარილი ახლა არის ძალიან ისეთი ჯადოსნური და ისეთი ფინალური აკორდი. გარდა ამისა, გემოვნებითი კუთხით მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი ტკბილი რაც არის, კარგად ხსნის, ხო, ამაზე ლიკა უკეთ გეტყვით და რაც მთავარია, ეხლა ცოტა ფსიქოლოგიური მომენტები უნდა დავახმაროთ აუცილებლად და სხვათა შორის მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გითხრათ, აი უკვე ადუღდა, გადმოვდგავ და ამას გავანაწილებ, ლიკას ვეტყვი სანამ მოყვები რომ დაასხას. ანუ აქ ვერბალური მაგიით, ანუ ვამყარებთ კიდე დასხმის დროსაც შეგვიძლია. ანუ რა ხდება? გამოდის და კაფდება ისე გადმოვიდეს. საქართველოში მე მგონი ეს რამე არ გაკეთებულა. მე როგორც ეზოთერიკა, ასტროლოგიის, იმიტომ რომ ციკლების გამოთვლა ხდება მატერიალური კეთილდღეობის და ფსიქოლოგი, თავის საქმის პროფესიონალი ვახტანგ ჯაფარიძე ვაკეთებთ ფინანსებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ესეთ მარათონს. იქნება სამკვირიანი და რატომ იქედან მინდა რაღაც საიდუმლო ხრიკები, საიდუმლო რაღაცები გაგიზიაროთ უბრალოდ. ჯერ არ ჩატარებულა, მაგრამ მაინც. ბოლო 18 თვის მანძილზე თქვენს ფინანსურ ანგარიშზე რა თანხა ფიქსირდება? შემოსვლა გასვლა არა, ძირითადად. პირადი ინფორმაცია მე მგონი კეთილ. არა, თქვენ დასკვნები გააკეთეთ, მე არ გეუბნებით რომ მე გააშხა. კი ბატონო. აი ის არის თქვენი ფინანსური მაქსიმუმი. ფინანსურ ჭერს რასაც ვეძახით. ხო ხდება? თუ გვინდა რომ ეს გავზარდოთ, მაშინ ამისთვის საჭირო არის გარკვეული ბლოკების მოხსნა. აი ბლოკები როგორ მოხსნათ? ეგ უკვე შეგიძლიათ ჩემ გვერდზეც გადმოხვიდეთ, იმიტომ რომ აქ უკვე ფსიქოლოგიური მომენტების ასე ჩართვა არის საჭირო აუცილებლად, მაგრამ გარდა ამისა ელემენტარულად შეგვიძლია დავფიქრდეთ, რასთან ასოცირდება ჩვენთან ის თანხა, იმის მერე თანხა უკვე გარკვეული ზღურის მერე, რატომ დისკომფორტი საიდან მოდის და მე უკვე ეს გავაანალიზოთ კარგად და მე მივირთვათ ფინანსური ყავა, რომ ამან რაც შეიძლება მეტი ბარეკა მოგვიტანოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შინაგანი განწყობით ხშირად ხდება ხოლმე, აი ფსიქოლოგია ამაში გვჭირდება, რომ ადამიანს გარკვეული ჭერი აქვს დაყენებული ფინანსური და იმის იქეთ მე შეიძლება ცუდად გახდეს ფინანსები მე ჯანმრთელობის საკითხებში წავა, შეიძლება რაღაც კი ბატონო, და აი მაგ ბლოკების მოხსნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, გარკვეულწილად მაგ ბლოკების მოხსნა
მოსახსნაში გვეხმარება ეს როგორც გითხარით ესეც ბლოკის მარილი. მოსახსნელია, რამე თუ მარილიანი. ეს არის ძალიან გემრიელი დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ ეს კვერცხთან დაკავშირებით, მე რომ მიირთმევთ და იმისთვის დღეს ქეთის რეცეპტით, ქეთი მადლობა ძალიან დიდი საინტერესო რეცეპტებით. დღეს ქეთის რეცეპტით მოვამზადეთ კვერცხი, რომელსაც ზემოდან სჭირდებოდა ესეთი ჩიფსის ფანტელებივით მიმოფანტვა და ძალიან გემრიელი და სანამ მიირთმევთ, მანამდე უნდა მოაყაროთ გამოდის და ჩვენ სამზარეულოში ტრადიციულად ვიყენებთ ძალიან კარგი ბრენდი გვაქვს არის პიკოლო, რომელიც წარმოდგენილია Goodwill-ში, მას აქვს სხვადასხვა ასორტიმენტი, ბევრ რაღაცას შეხვდებით. დღეს მის მაიონეზით გამოვიყენეთ და ნახევარი სუფრის ყოფზით დავამატეთ, ხო, და თან აი ძალიან ისეთია დაბალანსებულია მე რომელიც არ ვარ დიდი ჩიფსის მოყვარული. გადააგემოვნეთ ძალიან მომეწონა და მოუხდა ასევე. ჩაუჯექი უყურე, რა ვიცი, სტადიონს ეყოფა. ასევე გულში დავამატეთ მაიონეზთან ერთად დოგვი, როგორც იცით, კოპი არის იტალიური ბრენდი, ექსკლუზიურად წარმოდგენილი Goodwill-ში და მისი მრავალფეროვანი ასორტიმენტი არის Goodwill-ის დახლებზე და ასევე ჩვენს სამზარეულოშიც ტრადიციულად მრავალნაირი соуსები, კეჩუპები, პასტის მოსამზადებელი ძალიან მარტივი соуსები, მზა სალათები და ასევე ძალიან გემრიელი დოგვი და თან არ დაგავიწყდეთ რომ არის ესეთი ვებსაიტი Goodwill.gr, სადაც შეგიძლიათ განათავსოთ თქვენთვის სასურველი ჩამონათვალის შეკვეთა, ეს იქნება ონლაინ ვებგვერდზე თუ აპლიკაციის მეშვეობით და Goodwill-ის გუნდი უმოკლეს დროში თქვენთვის სასურველ მისამართზე. აი Goodwill-ს გვაქვს ბროწეული მაგალითად, იმიტომ რომ მაყურებელს ურჩევდი რომ აუცილებლად შეიძინონ ხოლმე ბროწეულით, იმიტომ რომ ბროწეული სიმბოლიზმში არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, თითქმის ყველა ქვეყნის კულტურაში არის ნაყოფიერების, სიმდიდრის და ბარაქის სიმბოლო და ესეც გარკვეულწილად სიმდიდრის ესეთი კერძი არის, შეგიძლიათ მიირთვათ. და ასევე გვაქვს ვაშლი, რომლის გულსარჩიც არის ყველი, ხო? ყველი. და ძალიან ლამაზად გამოიყურება. ფაფლი, ნიგოზი, ნუში ცოტა და რა ვიცი. ძალიან გემრიელია. იმ ბლოკებს რო ვსაუბრობდით, გარკვეულწილად ხო ესეც მოხსნით. რა თქმა უნდა, იმიტომ თქვი მარილი. აი ძველი ფილმებით ხო რო გითხარით, ნახიათ ხუთშაბათს, მაგრამ დღესაც შეიძლება. ზურა საერთოდ უკოფეინო ყავას ხაისმაკრე ახლა ყოველ იუპიტერის მადლით კი ბატონო. მიირთვით თქვენ კულ ეგრეთ წოდებულ ყავას. და ძველ ფილმებშიც რო თქვი მარილის ეს ზღურბს რო იკეთებენ ხოლმე, იკეთებენ იმიტომ რომ ეს ფინანსური კეთილდღეობა. ერთი წამი ჯიბეები გამომეტენა ხალხო რაღაცა ხდება, მე მგონი რაღაცები ჯიბეებში ჩნდება. მე რაღაცნაირად ჯერა. არწმუნებული ვარ, კი განსხვავებულია. როგორც დალევ, როგორი განწყობითაც დალევ, აი მოსმოვა. მაგრამ რაღაცა ამ გაზაფხულთან ერთად სიყვარული რომ მოგინდება, ესეთი არომატები არის. განწყობას ამაღლებს.